მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხი სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, ჩვენ ვიმყოფები ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება გუსტავ კლიმტის ტარო ასეთ თემაზე. თვალი დაგადგათ? რა აქვს ჩანაფიქრი, ვნახოთ. რა გზნობები აქვს თქვენს მიმართ, რას ფიქრობს, რას განიცდის? ეს სიყვარულია თუ რა არის? შევეკითხოთ ერთი და რო გაიშლება სქემის მიხედვით. შვიდ პოზიცია, საკმაოდ დიდი სქემა. პირველი შეკითხვა იქნება, შვიდი პოზიცია, ანუ შვიდი შეკითხვა. პირველი შეკითხვა, რა ტიპია, რა ადამიანია? მეორე, რა ინტერესებს თქვენში ყველაზე მეტად? მესამე, აფეთქდება თუ არა გრძნობა თქვენ შორის ერთხელაც? მეოთხე, როგორი ურთიერთობა ჩამოყალიბდება? მეხუთე, კომფორტულად იგრძნობთ თავს მასთან ცხოვრებისეულ საკითხებში და ყველაფერში საერთოდ? მეექვსე, სადამდე მიგიყვანთ ეს ურთიერთობა? მეშვიდე, რჩევა ტაროსგან. აი ესეთი სქემაა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს აი ამ შეკითხვებზე პასუხები. და ვსაუბრობთ რაზე? შეგახსენებთ, ურთიერთობაზე, როცა გრძნობთ, რომ საპირისპიროს გესის წარმომადგენელი თვალს დაგადგავთ ესე. და თვალის დადგომა, რასაც ნიშნავს, ეს ძალიან კარგად ვიცით ყველა. ანუ მისი ინტერესის ობიექტივ ხდებით, ხო ესეა? ყურადღებას გვაქცევს თვალს, გვითვალთვალებს, აგრეთვე შეიძლება მოულოდნელად საუბარში ჩაგვერთოს, გამოგვიწვიოს საუბარში, საშუქარი მოგვართვას, ხო? ნუ რაღაცნაირად სულ გვზნობთ, რომ ეს ადამიანი გვიტრიალებს ირგვლივ. აი ეს არის თვალის დადგომა. თვალი დაგადგათ, ხო? პირველი, რა ტიპია? ნახოთ, რა ტიპია ეს ადამიანი? რა ტიპია პირველი? მეორე, რა ინტერესებს თქვენში ყველაზე მეტად? მესამე, აფეთქდება თუ არა თქვენთან გრძნობები თქვენ შორის? მეოთხე, როგორი ურთიერთობა ჩამოყალიბდება? მეხუთე, კომფორტულად იგრძნობთ თავს მასთან ყველა მიმართულებით, ცხოვრებისეულ საკითხებში იქნება თუ პირად ურთიერთობაში, ინტიმურში, თუ როგორც გაგება, ყველაფერი. მეექვსე, სადამდე მიგიყვანთ ეს ურთიერთობა? სადამდე მიხვალთ? აბა ვნახოთ, აი სად არის ის ბოლო წერტილი? მეშვიდე, ტაროს რჩევა. აი ესე გამოიყურება ეს სქემა. დავიწყოთ. რა ტიპია ის ადამიანი, ვინც დაინტერესებულია თქვენით, ასე ვთქვათ, ვინც თვალი დაგადგათ? აქ ამოვიდა ესეთი სიტუაცია, ექვსიანი სხმლები ამოვიდა. ეს ადამიანი ცდილობს ყველანაირად, რომ თქვენ დაგიახლოვდეთ და ეძებს სიტუაციას, ან კონკრეტულ, ნუ შეიძლება საერთო ნაცნობს, რომელიც დაგეხმარებათ ამ პიროვნების დაახლოებაში თქვენთან. ეს არის ექვსიანი სხმლები, ადამიანი, რომელიც ეძებს, აი გზებს, დაახლოების გზებს თქვენთან. მეორე, რა ინტერესებს თქვენში ყველაზე მეტად? რა ინტერესებს თქვენში ყველაზე მეტად? იცით, ამ ადამიანს აინტერესებს თქვენი სულიც და სხეულიც. ნახეთ, აი თქვენი სულიც და სხეულიც აინტერესებს. რაც მართალია, მართალია. ამარკანის მიხედვით ესეთი ინფორმაცია. და თან უფრო ვიტყოდი, რომ კიდევ სული. სული უფრო აინტერესებს, იცით? რაღაც ისეთი საუბრები მიდის, ურთიერთ გზნობების გაცვლა, გამოცვლა, შთაბეჭდილებების გაცვლა, გამოცვლა, პრობლემებზე საუბრები გესმით. და ეს ურთიერთობა არის რაღაცა განვითარებადი, იცით? რაღაცა საფეხურებს გაივლის. თქვენ ერთმანეთს გაიცნობთ სხვადასხვა სიტუაციაში კიდევ. გამრავალფეროვნდება ეს ურთიერთობა. მესამე, აფეთქდება თუ არა გზნობა თქვენ შორის ბოლოს და ბოლოს?
აფეთქდება თუ არა გრძნობა თქვენ შორის. Ну, აქ ჩანს ეს ძლიერი სქესის წარმომადგენელი. როგორც იმპერატორი ისე ჩანს, იცით, აი რაღაც თავისი სამყარო აქვს ჩაკეტილია თავის თავში და ყველაფერი უნდა იყოს ისე, როგორც მას უნდა. ძალით ვერაფერს ვერ გააკეთებინებთ და რასაჭიროა საერთოდ ძალა ორ ადამიან შორის, როცა შეიძლება გრძნობებით მოგვარდეს ეს ყველაფერი, ხო? ადამიანი, რომელიც არის ერთგული, თუ შეუყვარდებით ამ პიროვნებას, ის იქნება ერთგული. ეს ადამიანი არ თამაშობს. თუ გეტყვით, მიყვარხარ, მართლა უყვარხარ. თუ გეტყვით, რომ არა, არ შემიძლია შენი შეყვარება, მართლა არ შეუძლია ესე იგი თქვენი შეყვარება და ზედმეტია ამაზე საუბარი. მაგრამ როგორც ასეთი საუბრების დონეზე, აი ესეთი აზრები, გაცვლა, გამოცვლა, რაღაც აზრების პრობლემები, საუბრები იმთისას, ამთისას, ხო? ეს კი ბატონო, ეს მოსწონს თქვენთან. მოდით ნახოთ ახლა შემდეგი მეოთხე, როგორი ურთიერთობა ჩამოყალიბდება თქვენ შორის. თქვენ ეს უფრო ქალბატონებს ეხებათ ახლა, თქვენ ელოდებით რაღაცას უფრო მეტს, ხო? მეტს ელოდებით ამ ურთიერთობიდან აშკარად. აბა ვნახოთ თუ იქნება ის მეტი. ვნახოთ. ანუ მეტი რა იგულისხმება მეტში? მეტში იგულისხმება მისგან ყურადღება, სიყვარული, ზრუნვა, გვერდში დგომა, ხო? გვერდში დგომა. ხო, რასაც ქვია ორი ადამიანის, აი მართლა ჰარმონიული ურთიერთობა. ვნახოთ რასაც თქვენ ელოდებით მისგან. რასაც თქვენ ელოდებით მისგან. აქ ჩანს შვიდიანის კვერთხები. იცით, აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. არა, არა. თუ შვიდი, ხო, შვიდიანის კვერთხები. ეს არის რა, იცით, რაღაცა სირთულეების დაძლევა. ამ ურთიერთობაში, აი რაც თქვენ გონიათ, რომ ეს არის გადაულახავი. შვენივრად კარგად დაძლევთ ამ ურთიერთობას, ამ ბარიერებს, ასე ვთქვათ, ბარიერებს, რაც თქვენ გონიათ, რომ თქვენი ურთიერთობა, თქვენი დაახლოებისთვის ის წარმოადგენს ბარიერს. ეს ბარიერი თქვენს მიერ იქნება გადალახული, დაძლეული. Ну, რაღაც თითქოს გასაღების მორგებასავით არის, თითქოს უფრო მიუყენებთ თქვენს ხასიათს ამ პიროვნებას, უფრო კარგად გაუგებთ და ასე შემდეგ. არის რაღაც ესეთი ნიუანსები. აი. რალამაზი პარტია. შემდეგ მეხუთე. კომფორტულად იგრძნობთ თავს მასთან. ნახოთ ერთი. კომფორტულად იგრძნობთ თავს მასთან. არა, ვერ იგრძნობთ თავს კომფორტულად. რაღაცა ჩაკეტილობა ჩანს, თითქოს სიყვარულია ჩაკეტილი, იცით? გამონთავისუფლება სჭირდება ამ სიყვარულს. აი ესეთი სიტუაცია. სამიანის ხმლები ამოვიდა. სიყვარულს არ აქვს აქ ფრთები. თითქოს ცდილობთ, რომ შემოიფარგლოს, თითქოს თქვენი პარტნიორი ცდილობს, რომ შემოიფარგლოს აი ამ ურთიერთობაში რაღაც საუბრებით მარტო. მარტო საუბრებით. და აი ნახეთ თქვენი მოლოდინი. თქვენი მოლოდინი, ну, რა ვიცი, შეიძლება ახლა მამაკაცმა მოიცნოს თავი აი ამ ინფორმაციის გაჟღერების დროს. თქვენი მოლოდინი არის დაუშვათ, თითქოს უნდა განვითარდეს ეს ურთიერთობა, მაგრამ არ აქვს განვითარება. შემდეგ მე-6-ე. სადამდე მიგიყვანთ ეს ურთიერთობა, ვნახოთ. სადამდე მიგიყვანთ ეს ურთიერთობა. აქ ჩანს ის სიტუაცია, რომ რომელიღაცა მხარე არის უფრო მეტად შეყვარებული. ეს თქვენ იქნებით თუ ის, მე მგონი უფრო მამაკაცის მხარე ჩანს. მამაკაცის მხარე ჩანს, თითქოს უფრო მისი გრძნობები ჩანს, რაღაცა ესეთი და ცდილობს, რომ არ გაგიშვათ ხელი. თითქოს არის ამისი ტენდენცია, რომ თქვენ ქალბატონი გავიდეს ამ ურთიერთობიდან და ეს მამაკაცი რაღაცნაირად ეხვევა, რომ არ გავიდეს, არ უშვებს. არ უშვებს. მე-7-ე, რჩევატაროსგან. რჩევატაროსგან აქ არის ესეთი სიტუაცია, რომ 5-5-ზე 10-იანის კვერთხებია. 10-იანის კვერთხები ეს არის თითქოს მიზნის მიღწევა, თითქოს თქვენი სურვილის ასრულება. ესე იგი, ნახეთ, ჩვენ ვსაუბრობთ რაზე? თვალი დაგადგა. ეს ადამიანი თითქოს აღწევს თავისას. თავის მიზანს ამ ურთიერთობაში. მაგრამ
რაღაცა ბოლომდე ვერა, ვერ ხდება რას, რაღაც. რაღაც ბოლომდე ვერ არის. აბა ვნახოთ ერთი, თქვენ ორნი ერთად. თქვენ ორნი ერთად. აი როცა მიდგება საკითხი, აი ამაზე ხო, რომ თქვენ ორნი ერთად და როგორ ხედავ სამყარო ამას. ქალბატონისგან ცოტა მეტი სიმძიმე მოდის. Да. ძალიან საინტერესოა. ქალბატონისგან მეტი წინდახედულობა ჩანს და ცოტა მძიმე-მძიმე დგას ნაბიჯებს. მეტი დაფიქრება, მეტი აუჩქარებლობა ქალბატონის მხრიდან. აი მამაკაცი კი უფრო იმპულსურია. მამაკაცი უფრო იმპულსურია და ემოციური. მამაკაცი ცდილობს, რომ თქვენ ხელიდან არ გაგიშვათ. თქვენ თუ რა ვიცი, ხა თუ ქალბატონი ხართ, შეიძლება მამაკაციც იყოთ თქვენ. და აი თქვენ მამაკაცზე რასაც ვიტყვით, მამაკაცებო ის იქნება თქვენთვის და ქალბატონებისთვის რასაც ვიტყვი, ის იქნება თქვენთვის ქალბატონებო. აქ ქალბატონი ამ ურთიერთობაში, როგორც გითხარით, ძალიან ისე დაფიქრებულია და არ უნდა აჩქარებული ნაბიჯების გადადგმა. ხოლო მამაკაცი ჩანს უფრო მეტი გრძნობებით. მამაკაცი ჩანს უფრო მეტი სენსიტიური, რომანტიული. თითქოს მიჩვევის ფაქტორიც არის. Ну, რაღაცნაირად თითქოს აი არ გიჩვევთ, რაღაც როგორც კიბორჩხალამ როიცის აი ესე შემოხვევა. შეიძლება კიბორჩხალის ნიშანი ხართ ჰოროსკოპის მიხედვით, მამაკაცებო. გიყვართ თქვენ ესე ქალი? ყავთ ესეთი პარტნიორი, რომელსაც აი ეს ეხვევით და გეშინიათ რომ არ წავიდეს თქვენგან. აი ეს თქვენ ხართ. და მოდით ნახოთ ახლა სიტუაცია, როცა ერთი მხარე მეორეს დაადგავს თვალს. ქალი მამაკაცან, მამაკაცი ქალს. ნახოთ მამაკაცის შემთხვევაში. მამაკაცის შემთხვევაში ნახოთ, როცა თვალს ადგავს ქალს. ნახოთ ამ მამაკაცს როგორ ხედავთ. რამდენად გაიმარჯვებს ამ ურთიერთობაში. ცხრიანის მონეტები აქ ჩანს მარტო. მარტო ქალბატონი, მიუწვდომელი და მამაკაცის ადარი. მამაკაცი სურვილი რჩება სურვილად. სურვილი რჩება სურვილად მამაკაცის, იმიტომ რომ ქალბატონი ჩანს ცალკე. ქალბატონისთვის პრიორიტეტული არის უფრო კარიერა, ფინანსები, მატერიალური კეთილდღეობა. ანუ რისი თქმა მინდა, მამაკაცი რჩება თავის ოცნებებში, ცალკე. შემდეგ, ეხლა ვნახოთ იმ შემთხვევაში თუ ქალი დაადგავს თვალს მამაკაცს. Ну, მოსწონს. მოსწონს. აბა ვნახოთ. ო, ამ ქალბატონს უფრთხილდით, მამაკაცებო, ეს არის იმპერატორი ქალი. იმპერატორი ქალი, რომელსაც აქვს თავისი რაღაცა დაცვა. სხვათა შორის სიძლიერეც. ნურცი ფიქრებთ ამ ქალთან თქვენ თამაშს, ესე როიციან ბევრმა მამაკაცმა, რომ მოდი გავისეირნებ, გავივლი ამ ქალთან და მე ივატოვებ. არა, ამ ქალთან ვერაფერ ვერ გაგივათ თქვენ ქალ მამაკაცებო, არ გაგივათ თქვენ ასეთი ნაბიჯები, იმიტომ რომ ძლიერი ქალია, ის მიგიხვდებათ. როცა მიგიხვდებათ, სანამ თქვენ მოინდომებთ რაღაცას, ეს უკვე გასული იქნება თქვენი ცხოვრებიდან. ასე რომ რომ გეგონებათ რომ აი გავიმარჯვე და რაღაცა ესე არ იქნება ესე. ნახოთ აბა ეხლა კიდევ რა შეკითხვები შეიძლება დავსვათ. როცა დაინტერესებულია პარტნიორი თქვენით. ქალის შემთხვევაში როგორ ხედავთ? ისევ იმპერატორი ქალი ამოვიდა. Ну, ქალბატონები ძლიერები ხართ. და მამაკაცი არ არის ძლიერი. მამაკაცი არის შეყვარებული. ნახეთ, აი ამ შემთხვევაში. ეს არის თასების მეფე. თასების მეფე არის ძალიან გრძნობიარე. შეიძლება ალკოჰოლსაც კი მიიყოს ხელი, იმდენად გრძნობიარეა და იმდენად შეყვარება იცის. და რაც შეეხება ქალბატონი ამის მოტყუება, არც ეცადოთ მამაკაცებო, იმიტომ რომ არ მოტყუდება. ქალბატონის, აი ამ ქალბატონის მიერ შერჩეული მამაკაცი ნახოთ აბა.
როგორ გამოიყურება. როგორ გამოიყურება და რას მიაღწევს ეს მამაკაცი ამ ეს ქალბატონი ამ მამაკაცთან. ცხრიანის ხმლები ჩანს. სასწაული. ქალბატონი, რომელიც თვალს დაადგავს მამაკაცს, ანუ მამაკაცი რომ მოეწონება, ამის ხელში ჩემი მტერი ჩავარდეს, რო იტყვიან. მაგიური ქალბატონი ჩანს. მაგიური, რომელიც ტელეპათიურად ექსტრასენსორული რაღაცა მანევრებით შეიძლება ეცადოს მამაკაცის ხელში ჩაგდება. ვიზუალიზაციით და ასე შემდეგ, ენერგეტიკული რაღაცა პრაქტიკებით. ისე რომ მამაკაცებო, ფრთხილად იყავთ, უფრთხილდით ასეთ ქალბატონს. ასეთ ქალბატონს. მოკლედ, გაგვიგრძელდა საუბარი და ვისაუბრეთ რაზე, როცა ადამიანები ერთმანეთით ინტერესდებიან და ასე ვთქვათ, თვალს დაადგავენ ხოლმე. და დავსვით შვიდი შეკითხვა, აღარ გავიმეორებ ამ შეკითხვებს, ვისაც გაინტერესებთ, გადაახვიეთ ვიდეო და უყურეთ. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა თქვენ ყველას. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. თითოეული თქვენი მოწონება იქნება უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ, რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. ვიმეორებ 599577 343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში შეგიძლიათ დამირეკოთ, დავთქვათ დროს, საათი და აი ასეთ ფორმატში გავისაუბროთ. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.